მოგესალმებით. Am videoში ჩვენ ვისაუბრებთ საწარმოთა ქონების გადასახადზე. Ანუ ჩვენ უკვე აღვნიშნეთ, რომ საწარმოებში ძირითადად იგულისხმებიან მეწარმე იურიდიული პირები, ანუ ყველაზე გავრცელებული სამართლებრივი ფორმა ამ შემთხვევაში არის შეპესე. Და მოდით შეპესეს მაგალითზე ვისაუბროთ ამ სუბიექტის საგასხადო ვალდებულებაზე ქონების გადასახადის ნაწილში. Ანუ სხვაგვარად რომ დავუსვათ კითხვა, რა ვალდებულება შეიძლება წარმოეშვას შეპესეს, ან თუნდაც სააქციო საზოგადოებას ქონების გადასახადის ნაწილში, რა ტიპის ქონება ებეგრება შეპესეს ქონების გადასახადით, რამდენია განაკვეთი, როგორ ხდება ამ გადასახადის გამოანგარიშება, ასევე რა ნიუანსები არსებობს ამ გადასახადთან მიმართებაში და რა კერძო შემთხვევები არის განსახილველი და გასათვალისწინებელი. Პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ საწარმოსთვის, ანუ შეპესეზე ვისაუბროთ, მოდით კონკრეტულად, ქონების გადასახადის ორი სახეობა არსებობს. შეპესემ შეიძლება გადაიხადოს მიწის გარდა ქონებაზე ქონების გადასახადი, ანუ შეპესეს ქონების გადასახადი ნებისმიერ ქონებაზე გარდა მიწისა. Მოდი ამას უწოდოთ მიწის გარდა ქონების გადასახადი. Და ამავდროულად შეპესემ შეიძლება გადაიხადოს მიწაზე ქონების გადასახადი, რომელიც განსხვავებულად გამოიანგარიშება პირველი სახეობის ქონების გადასახადისგან. Ანუ შეგვიძლია სხვანაირადაც ვთქვათ, შეპესეს რა ქონებებიც ებეგრება ქონების გადასახადით. Გავყოთ ეს ქონებები ორ ნაწილად, ანუ მიწის გარდა ქონებები იბეგრება ერთი პრინციპით, უწოდოთ ამას პირველი სახეობის ქონების გადასახადი, და მიწაზე ქონების გადასახადი იბეგრება აბსოლუტურად განსხვავებული პრინციპით შეპესესთვის, ხო? საწარმოსთვის. Მოდით დავიწყოთ პირველის მიმოხილვით, ანუ მეორე სახეობა გაცილებით მარტივი არის, ვიდრე პირველი სახეობა, და მოდით გავყვეთ, ანუ პირველი სახეობის ქონების გადასახადს, ანუ საწარმოს, ანუ შეპესეს ქონების გადასახადი გარდა მიწისა. Რაზე შეიძლება გადაიხადოს, რა ქონება ებეგრება, ანუ საწარმოს, როგორ ხდება ამ გადასახადის გამოანგარიშება, რა გამონაკლის შემთხვევები არსებობს და ასე შემდეგ. Საწარმოს ქონების გადასახადი გარდა მიწისა, საწარმოს ებეგრება 6 კატეგორიის ქონებაზე. Ანუ სულ რაღაც 6 კატეგორიის ქონება არსებობს, რაზეც შეპესემ უნდა გადაიხადოს ქონების გადასახადი. Ну, თავად ქონების გადასახადი, ეს არის ადგილობრივი გადასახადი და ძირთად ქონების გადასახადს იხდიან საკუთრებაში არსებულ ქონებაზე, ან ზოგ შემთხვევაში მფლობელობაში არსებულ ქონებაზე. Თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ამ სახეობის ქონების გადასახადში, საწარმო ქონების გადასახადს იხდის 6 კატეგორიის ქონებაზე, რომელიც არის აღრიცხული მის ბუღალტრულ ბალანსზე. Ანუ როგორ წესი ბუღალტრულ ბალანსზე აღირიცხება კომპანიის საკუთრებაში არსებული ქონება, ანუ არსებობს რა თქმა უნდა გამონაკლისებიც, შეიძლება ბუღალტრულ ბალანსზე აღირიცხებოდეს ლიზინგით გაცემული ქონებაც მაგალითისთვის, თუმცა ძირითადად კომპანიის ბუღალტრულ ბალანსზე აღრიცხული არის ის აქტივები, რაც არის კომპანიის საკუთრებაში, ესე რომ ვთქვათ, და საუბარი არის 6 ტიპის ქონებაზე, 6 კატეგორიის ქონებაზე, რომელიც აღრიცხული არის საწარმოს, ანუ ამ შემთხვევაში შეპესეს ბალანსზე, აი ეს ქონება იბეგრება ქონების გადასახადით. Როგორ ხდება გამოანგარიშება, ამას მოგვიანებით მოგახსენებთ. Მოდით პირველ რიგში ჩამოვთვალოთ ის ქონების სახეობები, რაზეც შეპესემ უნდა გადაიხადოს ქონების გადასახადი გარდა მიწისა. მიწაზე ცალკე ვისაუბრებთ. ეს არის ძირითადი საშუალებები, ეს არის დაუმთავრებელი მშენებლობა, ეს არის დაუმონტაჟებელი მოწყობილობა, ლიზინგით გაცემული ქონება, ეს არის საინვესტიციო ქონება და ეს არის ვალის სანაცვლოდ წამოღებული, ანუ დასაკუთრებული ქონება. Ანუ ძირითადად ეს 6 კატეგორია არის ქონების გადასახადით დასაბეგრი საწარმოსთვის. კიდერთხელ ჩამოვთვლი: ძირითადი საშუალებები, დაუმთავრებელი მშენებლობა, დაუმონტაჟებელი მოწყობილობა, ლიზინგით გაცემული ქონება, საინვესტიციო ქონება, ვალის სანაცვლოდ წამოღებული, ანუ დასაკუთრებული ქონება. აი ეს 6 ქონება თუ გააჩნია საწარმოს ბალანსზე,
ამაზე ვიხდით ჩვენ ქონების გადასახადს. Ну, მოკლედ თუ ჩამოყვებით და განმარტავთ, ძირითადი საშუალება ეს არის კომპანიის საქმიანობაში გამოყენებული აქტივები, რომელთა გამოყენების ვადა 1 წელზე მეტი არის. Ну, ძირითად საშუალებას განეკუთვნება შენობა, ნაგებობა, მანქანა დანადგარები, ავეჯი და ინვენტარი, რომელიც როგორც წესი 1 წელზე მეტი ვადით გამოიყენება. Დაუმთავრებელი მშენებლობა ეს არის მშენებლობა, რომელიც ჯერ არ არის გადაცემული ექსპლუატაციაში და იმყოფება მშენებარე მდგომარეობაში. Ანუ თუ საოფისე შენობა შენდება მშენებლობის პროცესში, ეს იქნება დაუმთავრებელი მშენებლობა, როცა აშენდება შენობა და გადაეცემა ექსპლუატაციაში, ეს იქნება უკვე პირველი სახეობის ქონება, ანუ ძირითადი საშუალება. Ანუ გამოდის, რომ შენობა ქონების გადასახადით იბეგრება ყველა ვარიანტში, ანუ მშენებარე ეტაპზე ეს იქნება დაუმთავრებელი მშენებლობა და მაინც იბეგრება. Დასრულებული შენობა, რომელსაც ვიყენებ ჩვენ ესე რომ ვთქვათ საქმიანობაში, ეს იქნება ძირითადი საშუალება. Ну, გასაყიდად განკუთვნილი შენობა, და უშუალოდ თუ დეველოპერული კომპანია ვართ და ბინებს ყიდით, ну, ეს შეიძლება არ დაუბეგროთ, იმიტომ რომ არც ერთი არის და არც მეორე. Ანუ ესე იგი, ძირითადი საშუალება განმარტეთ, დაუმთავრებ შენობა განმარტეთ, დაუმონტაჟებელი მოწყობილობა, ეს არის მანქანა დანადგარები, ანუ იგივე ძირითადი საშუალებები, რომლებიც ძირითად მოძრავი ქონება, რომელიც არ არის ჯერ ასევე ექსპლუატაციაში გადაცემული. Თუ მანქანა დანადგარებს გაუშვებთ ექსპლუატაციაში, ეს იქნება ძირითადი საშუალება. Აი, დაშლ მდგომარეობაში მანქანა დანადგარები, ეს იქნება ესე რომ ვთქვათ, დაუმონტაჟებელი მოწყობილობა. Ასევე მნიშვნელოვანია, რომ სალიზინგო კომპანიები ქონების ლიზინგით გაცემის ესე რომ ვთქვათ პერიოდში იხდიან ქონების გადასახადს, ვინაიდან ლიზინგით გაცემული ქონებაც არის ქონების გადასახადით და დასაბეგრი ქონება, ესე რომ ვთქვათ, და მეხუთე კატეგორიის ქონება იყო საინვესტიციო ქონება. Აქაც საუბარი არის უძრავ ქონებაზე, ანუ შენობაზე. Შენობა, მე გითხარით, რომ შეიძლება მოხდეს ძირითადი საშუალების განმარტებაში, შეიძლება მოხდეს ესე რომ ვთქვათ, დაუმთავრებელი მშენებლობის განმარტებაში. Შენობა შეიძლება იყოს ასევე საინვესტიციო ქონება. Თუ მაგალითად ამ შენობას ჩვენ არც საოფისეთ და ძირითადი საქმიანობისთვის არ ვიყენებთ და ეს შენობა დაუშვათ მშენებარეც არ არის. Ანუ დასრულებული შენობა, რომელიც ანუ არაფერში არ გამოიყენება დროებით და სამომავლოდ დაუშვათ რაღაცა ვაპირებთ ამ შენობის გამოყენებას ჩვენს ეკონომიკურ საქმიანობაში, თუმცა მიმდინარე პერიოდში დაუშვათ შენობა არ გამოიყენება. ხო, ეს გადის მეხუთე კატეგორიის დასაბერ ქონებაში, საინვესტიციო ქონება. Ანუ ფაქტიურად ამით გვეუბნებიან იმას, რომ შენობა რა ფორმითაც არ უნდა არსებობდეს, ეს იქნება საოფისე შენობა, თუ ეს იქნება მშენებარე შენობა, თუ ეს იქნება უბრალოდ უფუნქციოდ დარჩენილი შენობა, ქონების გადასახადი ყველა ვარიანტში უნდა გადაიხადოს საწარმომ. ამ შემთხვევაში საუბარი არის შეპესეზე, ნუ შეპესეს მაგალითზე მოყვავს, ისე რომ ვთქვათ, ყველა ეს მაგალითი. მეექვსე დასახელების ქონება, სხვადასხვა ბოლო რამდენიმე წელია დაემატა და ესე რომ ვთქვათ, ზოგიერთმა კომპანიამ შეიძლება არ იცოდეს ამ დასაბეგრი ქონების შესახებ. ზოგ შემთხვევაში არსებობენ საწარმოები, ვინც ვალის სანაცვლოდ წამოიღეს უძრავი ქონება, ან რაღაცა იახტა, კატარღა და შოუმფრენი და ესეთი ქონებები, და ჯერჯერობით, ანუ ვალის სანაცვლოდ წამოღებული ქონება, დასაკუთრებული ქონება, თუ გნებოთ ესე უწოდოთ, ჯერჯერობით ანუ ამ ქონებას არ აქვს არანაირი სტატუსი მინიჭებული. დაუშვათ, შეიძლება ეს არ იყოს არც ძირითადი საშუალება, თუ მოძრავი ქონებაა და ანუ არანაირ კატეგორიაში არ გადიოდეს, ესე რომ ვთქვათ, ხო? ამ შემთხვევაშიც ჩაიწერა კოდექსში, რომ დასაკუთრებული ქონება იბეგრება მაინც ქონების გადასახადით. ასე დაამგვარად ჩვენ ჩამოთვალეთ 6 კატეგორიის ქონება, რასაც ბეგრავს შეპესე, განმარტეთ თითოეული მათგანი და აი ეს ქონება იბეგრება საწარმოებს გარდა მიწისა. გარდა მიწისა. მოიქცეთ ახლა გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე და ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორ ხდება აი ამ 6 კატეგორიის ქონებაზე ქონების გადასახადის გამოანგარიშება. ყველა პრაქტიკოსისთვის მე ვფიქრობ ცნობილი არის, რომ ამ სახეობის ქონების გადასახადის განაკვეთი არის 1%. გავიგეთ, რომ ეს 6 კატეგორიის ქონება იბეგრება 1%-ით, მაგრამ როგორ ხდება ამ ქონებების
ღირებულების გამოანგარიშება, რა საიდანაც უნდა დავითვალოთ ეს 1%. Მინდა თავიდანვე აღვნიშნო, რომ საწარმოს ქონების გადასახადი გარდა მიწისა, ანუ IMX ქონებაზე ქონების გადასახადი. Ამ გადასახადის გამოანგარიშება ხდება ორ ეტაპად, ორ დონეზე. Ამ გადასახადის გამოანგარიშებას ვახდენთ ჩვენ, ანუ საწარმოები, ანუ თვითონ კომპანია ანგარიშობს ქონების გადასახადს პირველ დონეზე, ესე რომ ვთქვათ, თუმცა ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ როდესაც ჩვენთან დაინიშნება საგადასახადო შემოწმება, ანუ შემოსავლების სამსახური ჩაატარებს აუდიტს, ქონების გადასახადის გადათვლა შეიძლება მოხდეს ასევე შემოსავლების სამსახურის, ანუ საგადასახადო ორგანოს დონეზე. Ანუ მე ვიტყოდი, რომ საწარმოს ქონების გადასახადის გამოანგარიშება ორ დონეზე ხდება. ჩვენ ვანგარიშობთ ამ ქონების გადასახადს საშუალოწლიური საბალანსო ღირებულებიდან, თუმცა ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ როდესაც ჩვენთან დაინიშნება შემოწმება, შემოსავლების სამსახურს უფლება აქვს დაგვითვალოს ქონების გადასახადის საბაზრო ღირებულება, ანუ შეიძლება საბაზრო ღირებულება უფრო მაღალი აღმოჩნდეს, დიდი თანხა აღმოჩნდეს, ვიდრე საშუალოწლიური ნარჩენი ღირებულება. Მოდით განვიხილოთ ორივე ეტაპი ქონების გადასახადის გამოანგარიშებისა. Მე თავიდანვე ხაზგასმით აღვნიშნე, რომ მარტო ჩვენ არ ვანგარიშობთ საწარმოს ქონების გადასახადს, ქონების გადასახადის დათვლა ხდება ჩვენს მიერ, თუმცა როცა შემოსავლების სამსახური გვამოწმებს ჩვენ, მათ მიერ შეიძლება გადაანგარიშება მოხდეს ქონების გადასახადის საბაზრო ფასამდე. Მოდით პირველ დონეზე ქონების გადასახადის გამოანგარიშება ზე ვისაუბროთ ორი სიტყვით. ძნელი არის ახლა ამ ფორმატში რაღაცა კონკრეტულ ბუღალტრულ დეტალებში შესვლა, ვესტები რომ განმარტო მარტივად. Არსებობს ეგეთი ცნება, როგორიც არის საშუალო წლიური საბუღალტრო ნარჩენი ღირებულება. აი ეს 6 კატეგორიის ქონება, ჩვენ დავითვალოთ ამ 6 კატეგორიის ქონების საწყისი ნარჩენი ღირებულება და წლის ბოლოს, წლის დასაწყისში არსებული ნარჩენი ღირებულება და წლის ბოლოს არსებული ნარჩენი ღირებულება. აი ამათი საშუალო არითმეტიკული საწყისი ნარჩენი ღირებულებას გამოკლებული წლის ბოლოს არსებული ნარჩენი ღირებულება გაყოფილი ორზე საშუალო არითმეტიკული, აი ამის 1% არის საწარმოს ქონების გადასახადი, რომელიც დაითვლება თავად საწარმოს მიერ, თავად საწარმოს დონეზე. ანუ უფრო დეტალებში რომ შევიდეთ და რო ვთქვათ, რა არის წლის დასაწყისში ნარჩენი საბუღალტრო ღირებულება აქტივის, არსებობს ეგეთი ცნებები: ისტორიული ღირებულება აქტივის, ანუ რა ფასად ვიყიდეთ ესა თუ ის აქტივი თავის დროზე, შეძენის მომენტში. და არსებობს ეგეთი ცნება, როგორიც არის ბუღალტრული ცვეთა, აი საწყისი ნარჩენი ღირებულება წლის დასაწყისისთვის, ეს არის შეძენის ღირებულებას გამოკლებული ამ წლის დასაწყისამდე არსებული დაგროვილი ცვეთის თანხა. Ну, ბუღალტრული ცვეთა ეს არის ის თანხა, რომელიც ფინანსურ ანგარიშგებაში ხდება ხარჯებში, ანუ ძირითადი საშუალების ცვეთის პროპორციულად მისი ღირებულება ხარჯებში აღიარდება ნელ-ნელა, ესე რომ ვთქვათ, წლების მიხედვით. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, აი ვიყიდეთ ჩვენ რაღაც დანადგარი 1 მილიონ ლარად, რომელიც იმუშავებს დაუშვათ 10 წელი. აი ძალიან უხეში მაგალითს ვამბობ და ძალიან უხეში მაგალითი მოყავს. დაუშვათ 10 წელი ხდება თანადგარის გამოყენება და ნუ 10 წლის შემდგომ მას არანაირი ნარჩენი ღირებულება არ ექნება, დაუშვათ, ხო? Ანუ 10 წლის განმავლობაში თუ ვიყენებთ აქტივის ღირებულებას, წელიწადში მისი ბუღალტრული ცვეთა იქნება 100,000 ლარი, იმიტომ რომ ეს მილიონი ჩვენ გადავანაწილოთ და ხარჯებში, ფინანსურ ანგარიშგებაში გაუშვათ, ცვეთის პროპორციულად, ხო? გამოდის, რომ ყოველ წელს აქტივი დაკარგავს ღირებულებას 100,000 ლარის ოდენობით და დაუშვათ, თუ ჩვენ 2 წლის წინ ვიყიდეთ ეს აქტივი მილიონად და 2 სრული წელია გასული და ვითვლით მიმდინარე წლის ქონების გადასახადს, უნდა დავითვალოთ ამ წლის დასაწყისისთვის, ანუ დაუშვათ 23 წლის დასაწყისისთვის საწყისი ნარჩენი ღირებულება, ხო? ამისათვის დაუშვათ ვიყიდეთ ეს აქტივი 21 წელს, ანუ სიტყვაზე ვამბობ 21 წლის დასაწყისში უნდა გამოვაკლოთ მილიონს 2 წლის ცვეთა,
და უშუალოდ ორჯერ 100.000 ლარი ჩვენ მაგალითის შემთხვევაში და საწყისი ნარჩენი ღირებულება იქნება 800.000 ლარი. ანუ ესე იგი, ვითვლით აქტივის საწყის ნარჩენ წლის დასაწყისში არსებულ ნარჩენ ღირებულებას, მე ვითვლით წლის ბოლოს არსებულ ნარჩენ ღირებულებას და ყოფთ ორზე. ამ თანხის 1% არის როგორც წესი საწარმოს ქონების გადასახადი გარდა მიწისა იმ 6 ტიპის ქონებაზე, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ. ანუ ჩვენი მაგალითის შემთხვევაში თუ ჩვენ დანადგარი ვიყიდეთ და უშუალოდ 21 წლის დასაწყისში და ახლა 23 წლის ქონების გადასახადს ვითვლით და უშუალოდ 23 წლის დასაწყისში დანადგარი, რომელიც მილიონად ვიყიდეთ და უხეშად 10 წლის განმავლობაში იმუშავებს და უშუალოდ ეს დანადგარი, ამ დანადგარის საწყისი ნარჩენი ღირებულება გამოვა 800.000, ანუ 21-ის და 22 წლის ცვეთები იქნება 200.000, 800.000 ლარი იქნება საწყისი ნარჩენი ღირებულება, 700.000 ლარი იქნება საბოლოო ნარჩენი ღირებულება, ანუ კიდე 100.000 გამოაკლდება და 800 დამატებული 700, ანუ 1.5 მილიონი გაყოფილი შუაზე გამოვა 750.000. აი 750.000-ის 1% არის ქონების გადასახადი. ანუ ძალიან გავამარტივე რაღაცა ესე რომ ვთქვათ პრინციპები, თუმცა პრინციპი ეს არის, ანუ გადასახადის გამოანგარიშების და ესე ვითვლით ჩვენ საწყისი ნარჩენი ღირებულება საბოლოო გაყოფილი ორზე 1%. ესე ვითვლით ჩვენ ქონების გადასახადს საწარმოს შემთხვევაში, შენობაზეც, მანქანა დანადგარზეც, ავეჯზეც, ყველა ძირითად საშუალებაზე თუ რაღაცა დაუმონტაჟებელ მოწყობილობაზე და ასე შემდეგ. აქვე აღნიშნავთ, რომ ჩვენს დონეზე, როცა ვანგარიშობთ საწარმოს ქონების გადასახადს, შესაძლოა თუ უძრავ ქონებაზეა საუბარი და ეს უძრავი ქონება ნაყიდი არის 2005 წლამდე, შესაძლოა ეს ქონება გავამრავლოთ ჩვენ 3-ზე კოეფიციენტ, 3-ზე, 2-ზე ან 1.5-ზე, თუ 2000 წლამდე ნაყიდი უძრავი ქონება არის, ამ საშუალო არითმეტიკულის თანხას ვამრავლებთ 3-ზე, ანუ 3-ჯერ გაზდილი ღირებულებიდან ვიხდით 1%, ესე რომ ვთქვათ, თუ 2000-დან 2004-მდეა ნაყიდი უძრავი ქონება, ვამრავლებთ 2-ზე და 2004 წელს ნაყიდ ძირითად საშუალებაზე, უძრავ ქონებაზე ვამრავლებთ კოეფიციენტი არის 1.5. ანუ ეს კეთდება იმიტომ, რომ რაც ძველი არის უძრავი ქონება, მისი ნარჩენი ღირებულებები შეიძლება გაცილებით უფრო დაბალი იყოს და არ შეესაბამებოდეს საბაზრო ღირებულებას. როდესაც 2000 წელს ნაყიდი შენობა არის და 2000 წლიდან დღემდე ვარიცხავთ ცვეთას, ამ შენობის ნარჩენი ღირებულება შეიძლება გაცილებით დაბალი იყოს ვიდრე შენობის რეალური საბაზრო ღირებულება. ამიტომ არის, რომ უძრავ ქონებაზე, რომელიც ნაყიდი არის 2005 წლამდე, ჩვენ 3-მაგი, 2-მაგი ან 1.5-ზე გამრავლებული თანხიდან ვიხდით ქონების გადასახადს. აი იდეაში ეს არის საწარმოს ქონების გადასახადის გამოანგარიშების პრინციპი გარდა მიწისა. ესე იგი, კიდე ერთი მაგალითი თუ გნებავთ მოვიყვანოთ, ანუ დაუშვათ 900.000-ად ვიყიდეთ რაღაცა ტექნიკა, რომელიც დაუშვათ 5 წელიწადში გაცვდება და ეს გავიყიდეთ ჩვენ დაუშვათ 22 წლის დასაწყისში, ხო? საწყისი ნარჩენი ღირებულება იქნება 400.000, ანუ 22 წლის ცვეთა 5 წელი თუ გამოიყენება დანადგარი, 1 წლის ცვეთა იქნება, ესე რომ ვთქვათ 100.000, 22 წლის ცვეთა უნდა ჩავთვალოთ, რომ არის 100.000, ესე იგი 23 წლის საწყისი ნარჩენი ღირებულება არის 400.000, 23 წლის ბოლოს ნარჩენი ღირებულება იქნება 300.000, გამოდის, რომ 700.000, ანუ 400 პლუს 300 უნდა გავყოთ 2-ზე, საშუალო არითმეტიკული, ანუ საწყისი ნარჩენი ღირებულების და საბოლოო ნარჩენი ღირებულების და ამისი 1% არის შეპესეს ქონების გადასახადი, რომელიც ნუ იშვიათად, თუ ეს არის უძრავი ქონება და ნაყიდი არის 2005 წლამდე, შეიძლება კოეფიციენტზე გამრავლდეს 3-2 ან 1.5, თუმცა თუ კომპანია დაფუძნებულია ესე რომ ვთქვათ 2005 წლის შემდგომ, ნუ ეგრევე საშუალო არითმეტიკულის 1%-ია ქონების გადასახადი. საწარმოს ქონების გადასახადის გამოანგარიშება, როგორც უკვე აღნიშნეთ, მას შემდეგ, რაც თავად საწარმო გამოიანგარიშებს ამ გადასახადს, შესაძლოა მოხდეს შემოსავლების სამსახურის მიერ
საბაზრო ღირებულებიდან გამომდინარე. Ანუ ჩვენ თავიდანვე აღვნიშნეთ, რომ მას შემდეგ, რაც ჩვენ დავითვლით ქონების გადასახადს საშუალო წლიური საბალანსო ნარჩენი ღირებულებიდან, ანუ წლის დასაწყისში და წლის ბოლოს ღირებულებების საშუალო არითმეტიკულიდან 1%, ამის შემდგომ შესაძლებელია, რომ შემოსავლების სამსახურმა დანიშნოს შემოწმება და ქონების გადასახადი დაგვარიცხოს საბაზრო ფასიდან. Ანუ ამას ჩვენ უწოდეთ ეგრეთ წოდებული მეორე დონეზე ქონების გადასახადის გამოანგარიშება. Მოდით ახლა ორი სიტყვით ვისაუბროთ ამაზე. Რა დრო შეუძლია შემოსავლების სამსახურს, რომ ჩვენს მიერ დათვლილი ქონების გადასახადი საბალანსო ღირებულების საშუალო მაჩვენებლის 1% გადაგვითვალოს საბაზრო ფასიდან. Პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ საბაზრო ფასიდან ქონების გადასახადის დათვლა შემოსავლების სამსახურს შეუძლია ძირითადად უძრავ ქონებაზე. Აი მე მოვიყვანე რამდენიმე მაგალითი, როცა ჩვენ მანქანა დანადგარზე გადავიხადეთ და უშოთ 350,000-დან 1%, ხო? ან რაღაცა მოძრავ ქონებაზე გადავიხადეთ ქონების გადასახადი. Ამ შემთხვევაში შემოსავლების სამსახურს საბაზრო ფასის გამოყენების უფლება არ აქვს. Ვინაიდან საბაზრო ფასიდან ქონების გადასახადის დაანგარიშების უფლება შემოსავლების სამსახურს აქვს მხოლოდ და მხოლოდ ძირითად საშუალებაზე, ისიც არა ყველა შემთხვევაში, ხო? Მოდით მოვიყვანოთ აი კონკრეტული მაგალითი შენობაზე. Დავუშვათ, აი შენობა იყიდა კომპანიამ 10 მილიონად და დავუშვათ 2 წელი იყო გასული შენობის შეძენიდან, დავუშვათ წელიწადში შენობას ერიცხებოდა 5%, ანუ გამოვა რომ 2 წელიწადში შენობა გაცვეთილი იქნება 1 მილიონი ლარით, ანუ 9 მილიონი იქნება წელიწადური ცვეთის ღირებულება. Თუ 2 წლის წინ ვიყიდეთ შენობა 10 მილიონად, ესე რომ ვთქვათ, მაშინ 19 მილიონი იქნება ამ შენობის საწყისი ნარჩენი ღირებულება. Ну, გამოაკლდება კიდე ერთი წლის ცვეთა და გამოვა რომ 18.5 მილიონი არის შენობის საბოლოო ნარჩენი ღირებულება. ესე იგი, ქონების გადასახადი იქნება 19 მილიონს დამატებული 18.5 მილიონი. ამათი საშუალო არითმეტიკული, ხო, ანუ 19 მილიონს დამატებული 18.5 მილიონი გაყოფილი 2-ზე და ამის 1%, ხო? ანუ ნუ დაახლოებით რა თანხაზეც გავალთ და უშოთ ეს თანხა აქვს გადახდილი კომპანიას. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ამის მიუხედავად შემოსავლების სამსახურს თუ ამ შენობის ღირებულება არის გაცილებით უფრო ძვირი, ნუ უხეშად რო ვთქვათ, აი დავუშვათ კომპანიას გადახდილი აქვს 19 მილიონიდან 1%, ხო? აი თუ ამ შენობის ღირებულება არის დაუშვათ 30 მილიონი, ეს შეიძლება იყოს ბევრი შენობები. შემოსავლების სამსახურს უფლება აქვს სხვაობის თანხაზე, ანუ 30 მილიონს გამოკლებული 19 მილიონი, აი ამ თანხაზე დაგვარიცხოს 1%. ამის უფლება შემოსავლების სამსახურს, როგორც უკვე აღვნიშნე, აქვს იმ შემთხვევაში, თუ საუბარი არის უძრავ ქონებაზე, თუ უძრავი ქონების საბაზრო ღირებულება არსებითად მაღალი არის ამ უძრავი ქონების, ესე რომ ვთქვათ, საშუალო წლიურ საბალანსო ნარჩენ ღირებულებაზე. საიდანაც ჩვენ გადავიხადეთ ქონების გადასახადი. Ну, უხეშად თქვით, რომ დავუშვათ 19 მილიონიდან გვაქვს გადახდილი. Ამიტომ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ბუღალტრული საწყისი ნარჩენი ღირებულება საბოლოო გაყოფილი 2-ზე და ამის 1%, რა ჩვენ გადავიხადეთ, ისე როგორც ეს წერია კანონში, ეს გადასახადი შეიძლება არასაკმარისი აღმოჩნდეს და ჩვენ უნდა ვიყოთ უძრავი ქონების შემთხვევაში მზად, რომ შემოსავლების სამსახურმა დაუშვათ რეალური ამ შენობის თუ შენობების საბაზრო ღირებულებიდან დაგვითვალოს ქონების გადასახადი. Ну, ჩვენ შემთხვევაში ეს არის 30 მილიონსა და 19 მილიონს შორის სხვაობის 1%-ზე საუბარი. Ну, როგორც უკვე აღნიშნე, ეს ხდება ძირითადად უძრავ
ქონებაზე. Თუმცა უნდა ითქვას, რომ აქაც არსებობს გამონაკლისები. Ფინანსთა მინისტრის 996 ბრძანებაში არის ჩამოთვლილი ის კერძო შემთხვევები, როდესაც შემოსავლების სამსახურს არ აქვს უფლება საბაზრო ფასიდან მოგვედაოს და გაგვიზარდოს ქონების გადასახადი, დავუშვათ 30 მილიონი თუ არის საბაზრო ფასი და დაახლოებით 10-15 გამონაკლისი არის ჩამოთვლილი, რა დროსაც შემოსავლების სამსახური საბაზრო ფასიდან ვერ ახდენს ჩვენთვის გადასახადის დაკისრებას და ეს შემთხვევები არის შემდეგი. Მაგალითად, შემოსავლების სამსახურს არ აქვს უფლება საბაზრო ფასიდან დაგვითვალოს ქონების გადასახადი, თუ ეს ეხება დაუმთავრებელ მშენებლობას, ანუ დაუმთავრებელი მშენებლობის აფასება საბაზრო ფასით და ქონების გადასახადის დარიცხვის უფლება შემოსავლების სამსახურს არ აქვს. შემოსავლების სამსახურს არ აქვს უფლება თუ სხვაობა ქონების ღირებულების 10%-ზე მეტი არ არის, მათ არ აქვთ უფლება გაგვირცელონ მაგალითისთვის საბაზრო ფასი. ანუ დაუშვათ ჩვენ რომ 19 მილიონიდან გადაგვეხადა ქონების გადასახადი და ქონების რეალური საბაზრო ღირებულება რო ყოფილიყო 20 მილიონი, ანუ ეს სხვაობა 1 მილიონი რახან ეტევა ღირებულების 10%-იან ესე რომ ვთქვათ გადახრაში, მათ არ აქვთ უფლება რომ ამ 1 მილიონზე მოგვედაონ. Მოკლედ არის დაახლოებით 10-15 გამონაკლისი, მაგრამ თუმცა ძირითადი გამონაკლისები ალბათ ეს არის, ანუ მოძრავ ქონებაზე მათ არ აქვთ უფლება საბაზრო ფასიდან აგვიფასონ და დაგვარიცხონ ქონების გადასახადი, მათ არ აქვთ უფლება დაუმთავრებელ მშენებლობაზე აგვიფასონ, მათ არ აქვთ უფლება თუ 10%-ზე მეტი არ არის გადახრა აგვიფასონ, ასევე კაპიტალში შემოტანილ ქონებაზე ზოგ შემთხვევაში მათ არ აქვთ უფლება რომ საბაზრო ფასით დაგვარიცხონ ქონების გადასახადი და ნუ არის დაახლოებით ესეთი 10-15 გამონაკლისი, თუმცა ძირითადი გამონაკლისები გითხარით. ასე რომ რო შევაჯამოთ, ანუ საწარმოს ქონების გადასახადი გარდა მიწისა, ესე იგი დაითვლება შემდეგნაირად: ჩვენ ვითვლით საშუალო წლიური ნარჩენი ღირებულებიდან, შემოსავლების სამსახური ზოგ შემთხვევაში გვითვლის საბაზრო ღირებულებიდან, ოღონ ძირითადად ეს ხდება უძრავ ქონებაზე. Im შემთხვევაში თუ შემოსავლების სამსახური გამოიყენებს საბაზრო ფას და საბაზრო ფასიდან დაგვითვლის ქონების გადასახადს, მოდით ვთქვათ იგივე მაგალითი, ანუ დავუშვათ ჩვენ 19 მილიონიდან გადავიხადეთ 1%, ეს არის 190,000, ხოლო შემოსავლების სამსახურმა შეგვიფასა ჩვენი უძრავი ქონება 30 მილიონად, ეს არის დავუშვათ, ნუ გამოდის 300,000 ლარი. Ანუ შემოსავლების სამსახური დაგვარიცხავს ქონების გადასახადს, ეს იქნება 110,000 ლარი. Აი, მნიშვნელოვანია ითქვას, რომ 110,000 ლარის ქონების გადასახადის დარიცხვა, ანუ საბაზრო ღირებულებასა და საშუალო წლიური ნარჩენ ღირებულებას შორის სხვაობით, ხდება ჯარიმა საურავების გარეშე, ხდება ამ თანხის დარიცხვა. ანუ მნიშვნელოვანია ითქვას, რომ თუ შემოსავლების სამსახურმა საბაზრო ფასი გაგვირცელა ჩვენ და ქონების გადასახადი დაგვითვალა საბაზრო ფასიდან, მოხდება მხოლოდ და მხოლოდ ძირითადი გადასახადის დარიცხვა ჯარიმა საურავების დარიცხვის გარეშე. ანუ დაგვარიცხავენ მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი მაგალითის შემთხვევაში 110,000 ლარს და არ მოხდება, დავუშვათ, 50%-იანი ჯარიმისა და საურავის თანხების დაკისრება წინა პერიოდებზე. ანუ საურავი ჩაირთვება მხოლოდ და მხოლოდ 20-ე დღეს, თუ 30 დღეში არ გადავიხადეთ ეს 110,000 ლარის თანხა. მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ანუ ეს არ არის ჩვეულებრივი დარიცხვა გადასახადის, რასაც მოყვება ხოლმე ჯარიმა და საურავების დაკისრება, და მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ამ შემთხვევაში საბაზრო ფასის გამოყენების შემთხვევაში 110,000 ლარის დარიცხვის შემდგომ ჩვენს კომპანიას ექნება ვალდებულება მომდევნო 3 წლის განმავლობაში საბაზრო ფასიდან, ანუ 300,000 ლარიდან გადაიხადოს ქონების გადასახადი. ესე იგი, რო შევაჯამოთ, ანუ ჩვენ დავითვალეთ ქონების გადასახადი 19 მილიონის დაუშვათ 1%-ის ოდენობით, ეს არის 190,000. 30 მილიონი იყო ქონების დაუშვათ შენობის საბაზრო ღირებულება, შენობა იყოს ბევრი შენობები, 300,000 ლარი, დაგვარიცხეს 110,000 ლარი ქონების გადასახადი. ამ 110,000 ლარის დარიცხვას, როგორც უკვე ჩვენ თქვით, არ მოყვება ჯარიმების და საურავების დაკისრება, თუმცა მე ვალდებული ვიქნები, რომ მომდევნო 3 წელი ქონების გადასახადი ვიხადო საბაზრო ფასიდან, ანუ
300000 ლარიდან. Ასე რომ იმ შემთხვევაში თუ შემოსავლების სამსახურმა მოახდინა ქონების გადასახადის დაკისრება საბაზრო ფასიდან, კი ჯარიმა იმ მომენტში და საურავი ჩვენ არ გვერიცხება სხვაობის თანხაზე, თუმცა ჩვენ უნდა ვიყოთ მზად, რომ მომდენო 3 წელი ამ შემთხვევის შემდგომ მომდენო 3 წელი ვიხადოთ ქონებაზე საბაზრო ფასიდან 1%. Ანუ ჩვენ შემთხვევაში 3 წლის განმავლობაში უნდა ვიხადო თითო წელიწადში 300000 ლარის თანხები. აი ესე ხდება მიწის გარდა ქონებაზე, ცოტა ესეთი ვრცელი თემა არის და ძალიან ბევრი დეტალი და წულმანი არის, მაგრამ აი პრინციპი შეპესეს ქონების გადასახადის გამოანგარიშება გარდა მიწისა ხდება აი ასეთი პრინციპით, ესე იგი ჩვენ ვითვლით საწყისი ნარჩენ ღირებულებას დამატებული საბოლოო ნარჩენი ღირებულება გაყოფილი 2-ზე, ამის 1%-ს, ანუ საშუალო არითმეტიკულს, თუმცა უძრავ ქონებაზე შემოსავლების სამსახურს შეუძლია გაგვირცელოს საბაზრო ფასი და დაგვარიცხოს მხოლოდ და მხოლოდ ძირი თანხა საბაზრო ღირებულებასა და საშუალო ნარჩენ ღირებულებას შორის სხვაობის 1%-ის სახით, თუმცა ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ აი მეორე დონეზე შემოსავლების სამსახურის დონეზე გადასახადის დაკისრების შემთხვევაში მომდევნო 3 წელი მე იძულებული ვიქნები ვიხადო საბაზრო ღირებულებიდან გამომდინარე ქონების გადასახადი. ჩვენ შემთხვევაში ეს არის 300000 ლარი თითო წლის განმავლობაში. საწარმოს ქონების გადასახადის მეორე სახეობა არის მიწაზე ქონების გადასახადი. მოდით ახლა ვისაუბროთ ქონების გადასახადის ამ სახეობაზე, რომლის დაბეგვრა რადიკალურად განსხვავდება მიწის გარდა ქონების გადასახადის დაბეგვრისგან. ანუ თუ მიწის გარდა ქონების გადასახადის დაბეგვრის დაბეგვრა ხდებოდა 6 კატეგორიის ქონებაზე, ეს იყო ძირითადი საშუალება, დაუმთავრებელი მშენებლობა, დაუმონტაჟებელი მოწყობილობა და ასე შემდეგ, ამ სახეობაში, ანუ ქონების გადასახადის ამ სახეობაში, საწარმოებს, ანუ შეპესეს მაგალითზე თუ ვისაუბრებთ, ებეგრებათ მხოლოდ და მხოლოდ მიწის ნაკვეთები. მიწის ნაკვეთები, რომელიც საწარმოს აქვს საკუთრებაში, ან ზოგ შემთხვევაში შეიძლება საწარმოს მოუწიოს მიწის ნაკვეთის დაბეგვრა, თუ ეს მიწის ნაკვეთი ეკუთვნის სახელმწიფოს, მაგრამ საწარმოს ეს მიწის ნაკვეთი აქვს ფაქტობრივ მფლობელობაში ან სარგებლობაში. ანუ მიწის ნაკვეთების დაბეგვრა ხდება საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთების შემთხვევაში, ასევე სხვა პირების საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთის შემთხვევაში შეიძლება დავიბეგროთ, თუ ჩვენ სარგებლობთ ამ მიწის ნაკვეთებით. კონკრეტულად აი როგორი მიწები იბეგრება ქონების გადასახადით შეპესეს მაგალითზე. მოდი დავსვათ ესეთი კითხვა. ძალიან მნიშვნელოვანი არის თარიღი, ეს არის ყოველი წლის 1 აპრილი, რომელი თარიღისთვისაც უნდა გაგვაჩნდეს ჩვენ მიწის ნაკვეთები ან საკუთრებაში, ან ფაქტობრივ მფლობელობაში, თუ ეს მიწები სახელმწიფოს ეკუთვნის, ასევე გარდაცვლილი პირის მიწის სარგებლობის შემთხვევაში შეიძლება ჩვენ მოგვიწიოს ქონების გადასახადი. მოკლედ, თუ ჩვენ ვბეგრავთ მიწას ქონების გადასახადით, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს მიწა 1 აპრილის მდგომარეობით იყოს ჩვენს საკუთრებაში, ან 1 აპრილის მდგომარეობით სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწით მოსარგებლე ვიყოთ. საერთო ჯამში იბეგრება 3 კატეგორიის მიწის ნაკვეთები: 1 აპრილის მდგომარეობით საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთები, 1 აპრილის მდგომარეობით სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთები, რომლითაც ჩვენ სარგებლობთ, ან რომელსაც ჩვენ ფლობთ, და მესამე ეს არის გარდაცვლილი პირის საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთები, რომლებსაც დაუშვათ ჩვენ ვიყენებთ ჩვენ საქმიანობაში და არ ვიხდით ამისათვის დაუშვათ იჯარის თანხას, არ უხდით დაუშვათ ამ გარდაცვლილი პირის მემკვიდრეს. აი ძირითადად იბეგრება ეს 3 კატეგორიის მიწები, თუმცა რა თქმა უნდა პრაქტიკაში ყველაზე ხშირი არის 1-2 ტიპის მიწაზე ქონების გადასახადის გადახდის შემთხვევები. ანუ ძირითადად ჩვენ ვბეგრავთ ხოლმე ან საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთებს, ან სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთებს, რომლითაც ჩვენ სარგებლობთ. ანუ თავისუფლად არის შესაძლებელი, რომ მიწის ნაკვეთი მე არ მეკუთვნოდეს, უბრალოდ მე სარგებლობდე ამ მიწის ნაკვეთით და მაინც მე გადავიხადო ქონების გადასახადი, იმიტომ რომ ეს მიწა ეკუთვნის სახელმწიფოს. Ну, რაც შეეხება საკუთრებას, აქ სიტუაცია ესე რომ ვთქვათ, მარტივად არის იმ გაგებით, რომ საჯარო რეესტრში
აღრიცხული არის ყველა ფიზიკური თუ იურიდიული პირის შემთხვევაში, ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ იურიდიული პირების დაბეგვრაზე. ყველა იურიდიული პირის საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთები და საჯარო რეესტრის მონაცემებიდან გამომდინარე, ყოველი წლის 1 აპრილის დგომარეობით რა მიწაც ექნება საწარმოს საკუთრებაში, ის მიწა უნდა დაბეგროს საწარმომ მიწაზე ქონების გადასახადით. Ну, განაკვეთებზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. Ай, სახელმწიფო მიწების გამოყენების შემთხვევაში, აქ საქმე ცოტა რთულად არის იმ გაგებით, რომ ასეთი მიწების ერთიანი რეესტრი არ არსებობს, ანუ ჩვენ რო მომინდომოთ გადავამოწმოთ და უშოთ ჩვენი შეპესეს სახელზე რა მიწები არის დარეგისტრირებული, ამას მარტივად შევძლებთ საჯარო რეესტრის ვებგვერდზე. Თუმცა ჩვენ რომ მოვინდომოთ ერთიან რეესტრში გადავამოწმოთ რომელი მიწის ნაკვეთები გვაქვს ჩვენ სახელმწიფოსგან იჯარით აღებული ან თუნდაც თვითნებურად დაკავებული, ანუ ამის ესე ერთიანი რეესტრი არ არსებობს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მეორე კატეგორიის მიწებზე საწარმომ კარგად გაიხსენოს და ესე რომ ვთქვათ საწარმოს წარმომადგენელმა ბუღალტერმა კარგად გაიხსენოს, წარმოიდგინოს ყველა ის მიწის ნაკვეთები, რომელსაც ფაქტობრივად იყენებს საწარმო, ან უკანონოდ აქვს დაკავებული, ან იჯარით აქვს აღებული და ასე შემდეგ. სხვა შორის ამ უკანასკნელ ნაწილში სახელმწიფო მიწის სარგებლობის შემთხვევაში საგანცხადო კონტროლი შეიძლება ამ ეტაპისთვის ისეთი, ესე რომ ვთქვათ, ბოლომდე ვერ ხორციელდებოდეს, მაგრამ უახლოეს წლებში მოსალოდნელია, რომ შემოსავლების სამსახურმა მოიძიოს სხვადასხვა წყაროებიდან ინფორმაცია საწარმოების მიერ სახელმწიფოს მიწის ნაკვეთების გამოყენების შესახებ. ამ შემთხვევაში შეპესეებს კონკრეტულად მოთხოვენ მიწაზე ქონების გადასახადს ასეთ მიწებზე. ესე იგი, მთავარია წარმოვიდგინოთ და მთავარია მოვიძიოთ ინფორმაცია ჩვენ საკუთრებაში არსებულ მიწებზე და მეორე სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ მიწებზე, რომლითაც ჩვენ სარგებლობთ 1 აპრილის დგომარეობით. Ай, ესეთი მიწები დაგვებეგრება ჩვენ ქონების გადასახადით, სხვადასხვა განაკვეთებით. Ну, რაც შეხება, ესე იგი, ჩამოყალიბდით იმასთან დაკავშირებით, თუ რა მიწებს ბეგრაუნდ, რაც შეხება გადასახადის განაკვეთებს, აქ უკვე განაკვეთები დამოკიდებულია იმაზე, თუ რა ტიპის მიწები აქვს საკუთრებაში, ესე რომ ვთქვათ, საწარმოს. ეს არის სასოფლო-სამეურნეო მიწები თუ არასასოფლო-სამეურნეო მიწები. სასოფლო-სამეურნეო მიწას განეკუთვნება საკარმი და მოსახნავი, სათიბები და საძოვრები. Ай თუ არის 4 ესეთი 4 კატეგორიის მიწა, ეს განეკუთვნება სასოფლო მიწას და განაკვეთები აქ არის გაცილებით დაბალი. სასოფლო მიწაზე განაკვეთები 1 ჰექტარზე, ანუ ეს არის 10000 კვადრატი, მერყეობს დაახლოებით მაქსიმუმ 150 ლარამდე 1 ჰექტარზე. Ну, პრაქტიკაში ყველაზე ხშირად სასოფლო სამეურნეო მიწაზე, რომელიც ჩვენ გვეკუთვნის 1 აპრილის დგომარეობით, ან რომელიც სახელმწიფოს ეკუთვნის და ჩვენ გვაქვს იჯარით აღებული, ან ფაქტობრივად ჩვენ სარგებლობთ ამ მიწებით, პრაქტიკაში ყველაზე გავრცელებული განაკვეთები 1 ჰექტარზე არის სახნავი და საკარმი და მოს შემთხვევაში, ნუ დაახლოებით 50 ლარიდან 100 ლარამდე 1 ჰექტარზე წელიწადში, ხოლო სათიბებზე და საძოვრებზე, ნუ 10 ლარიდან ალბათ მაქსიმუმ 30 ლარამდე. Ну, 1 ჰექტარ სასოფლო მიწაზე წლიური გადასახადი არ აჭარბებს, ну 150 ლარს, 100 ლარსაც ეს თითქმის არ აჭარბებს ხოლმე და დაახლოებით აი ეს თანხები უნდა გადავა. Ан თუ უხეშად რო ვთქვათ, 1 ჰექტარ მიწაზე თუ 100 ლარი იქნება წლიურად გადასახდელი, 5 ჰექტარი მიწის ნაკვეთი თუ იქნება ჩვენ საკუთრებაში, ან დაუშვათ სახელმწიფოსგან იჯარით აღებული, ან დაუშვათ თვითნებურად დაკავებული მიწა სახელმწიფოსგან, ჩვენ 5ჯერ 100 ლარი უნდა გადავიხადოთ წლიურად, ხო? ანუ გამოანგარიშება ძალიან მარტივი არის. ეს ხდება სასოფლო მიწის გამოანგარიშება და ეს განაკვეთები გვაქვს ჩვენ სასოფლო მიწასთან მიმართებაში. რაც შეეხება არასასოფლო სამეურნეო მიწას, აქ არის
ert cuadratul metru celitat și dat genili gana cu ati romelit nu sașualot nuli dan ozatex metetram de șeileba merge obdes, talent și de tesari holme ozda o tritetri, ert cuadratul metrze, anuroț armovit gino tozda o tritetri, ert cuadratul metrze, hectari și mtrevașie, gamodis, orieta sot hasilari, anuara sa soplo mitzaze, conebis, kada sa hadi, gacile bitu promagaliaris, vidre, sa soplo sa meuno mitzaze, mtro, et hectari, sa re atieta si. Quadrati mogesene, batron, icro maximum iro, ert hectarze, asormus da atilari, acaris, Oriata slarze meti șeleba igos. Amito, acat analogiurat, hovel cels, vadgent, celis pirueli aprilist comare obit, ra arasa soplosame uneo mice biconda. Sacu treba și, anu, sahem tipo mici sem treba și sargeblo bași, da, vihti, ce s-a mis gana cu etepsho. Ratom aris gana cu etepsho, gana cu etepsho, sasoplo, dar sasoplo, same uneo micebze, anu meu tuhiro gana cu etepsho, akedan, akamdeho. Mișelovani aghinish nostrom, konebis gada sahadi, sari irta dirti gada sahadi, romelis gana cu etepsho, adgilobrivi gada sahadi, categorie. Psano, ce în arvici, zusti gana cu etepsho, Konebis gara sahatan mimartebashi, vela companie bisada, vela gara sahadis gara telebistuis. Konebis gana cu etebi, sagas hodok odekshi, datgen liaris, zhurebis sahit, anu daușat nulidan, ert procent amde, an daușat nulidan, asorbus dat la ramde, ho, da adgilobrivit mimartveloba, adgens, chens teritoria zera, gana cu eti, se rotkat mokores. Asrom, Sadat stebare obșoeni mica, da ușotert sad armo șeleba mica conde sam administrațiul RTL-ului, ჩვენ დავუშვათ გვაქვს თბილისში, ბათუმში და თელავში მიწის ნაკვეთები, აი სადაც მდებარეობს ჩვენი მიწის ნაკვეთები, იმ ტერიტორიული ერთეულის ადგილობრივი თვითმმართველი ორგანო რა განაკვეთსაც დაადგენს, იმ განაკვეთით ვიხდით ჩვენ მიწაზე ქონების გადასახადსა და ზოგადად ქონების გადასახადს, ანუ ეს ეხება ზოგადად ქონების გადასახადს. Ასე რომ ჩვენ შეიძლება ზოგადად ვისაუბროთ განაკვეთის მინიმალურ და maximalul zgurebze, vinaidan zusti ganakveti stadgena xteba adgilobrivi tvitmartvelobis mier, kho? Ano, sasoplo mitsaze shevtavtit ro ganakvetebi aris maximum 150 lari, nu arts aris khshirat 100 larze meti 1 hektarze, satibebze da sadzourebze es 30 lars araghimateba kholme 1 hektarze, arasasoplo mitsaze 1 kvadratul metrze ეს არის დაახლოებით მაქსიმუმ 36 თეთრი, ნუ ხშირად ეს მერყეობს ხოლმე 24 თეთრიდან, ნუ 30-31 თეთრამდე. Ამდენად მნიშვნელოვანია იმის განსაზღვრა თუ რა კატეგორიის და რა სახეობის მიწა გვეკუთვნის, ეს არის სასოფლო მიწა თუ არასასოფლო მიწა. Სასოფლო მიწაზე, როგორც უკვე ვთქვით, სახნავ და საკარმიდამო მიწებზე არის უფრო მაღალი განაკვეთი, მაქსიმუმ 150 ლარამდე 1 ჰექტარზე. Სათიფსა და საძოვარზე არის მაქსიმუმ 30 ლარამდე. Არასასოფლო მიწაზე საშუალოდ 1 კვადრატულ მეტრზე ყველაზე ხშირად განაკვეთი გავრცელებული არის 24 თეთრიდან 30-31 თეთრამდე. Ასე რომ იმის მიხედვით თუ რომელი მიწა გვეკუთვნის, რა სახეობის მიწა გვეკუთვნის საკუთრებაში ან სახელმწიფო მიწის შემთხვევაში სარგებლობაში, ვიხდით შესაბამის განაკვეთებს. Რომ შევაჯამოთ ჩვენი ესე რომ ვთქვათ ვიდეოს თემატიკა საწარმოს ქონების გადასახადთან მიმართებაში, ესე კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ორი მიმართულება გვაქვს დაბეგურის მიწის გარდა ქონება, ეს არის დაახლოებით 6 კატეგორიის ქონება, ძირითადი საშუალება, დაუმთავრებელი მშენებლობა, დაუმონტაჟებელი მოწყობილობები და ასე შემდეგ. Აქ ჩვენ საწყისი ნარჩენი საბალანსო ღირებულებიდან დამატებული საბოლოო ნარჩენი ღირებულება გაყოფილი ორზე. Ამის 1%-ს ვიხდით, როგორც წესი, თუმცა არის რისკი, რომ შემოსავლების სამსახური მოვიდეს და საბაზრო ფასიდან დაგვარიცხოს გადასახადი. Ამ შემთხვევაში მომდევნო 3 წელი მოგვიწევს ჩვენ საბაზრო ფასიდან ქონების გადასახადის გადახდა. ეს არის ერთი მიმართულება და მეორე მიმართულება ქონების გადასახადის დაბეგურაში არის მიწაზე ქონების გადასახადი, სადაც
პირველი აპრილი, რომ ესე რომ ვთქვათ, გათენდება ყოველი წლის პირველი აპრილი, რა მიწაცა გვაქვს საკუთრებაში ამ თარიღისთვის, ან სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწით სარგებლობა რა ფართობის მიწაზე ხდება, იმის და მიხედვით ბეკგრაუნდ და ამ მიწებზე ვიხდით ჩვენ ქონების გარასახაც. ანუ არის სასოფლო მიწების დაბეგვრა, სადაც შედარებით დაბალი განაკვეთებია და არის არასასოფლო მიწაზე შედარებით კერდა გაცილებით უფრო მაღალი განაკვეთები. აი სულ ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა საწარმოს ქონების გადასახადზე. რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია ამ ფორმატში ყველა დეტალის და ყველა წვრილმანის მოყოლა საგადასახადო დაბეგვრასთან დაკავშირებით, რაც ეხება საწარმოს ქონების გადასახადს, ასე რომ თუ რაიმე არასტანდარტული შემთხვევა გაქვთ ან რაღაცა დეტალებში გარკვევა გსურთ, ანუ ეს ვიდეოები პირველ რიგში არის განკუთვნილი არა პროფესიონალებისთვის და მათ შორის პროფესიონალებისთვისაც, მაგრამ თუ რაიმე დეტალი არის ისი გარკვევაც გსურთ და გნებავთ, რომ ზუსტად განსაზღვროთ თქვენი საგასახადო ვალდებულებები, მე გირჩევდით, რომ დანარჩენი დეტალებისთვის და წვრილმანების გასარკვევად მიმართოთ შესაბამის საგადასახადო დაბეგვრის პროფესიონალს. მადლობა ყურადღებისთვის და გისურვებთ წარმატებებს. ნახვამდის.